წუთი შეგვიძლია შევნახოთ, ოღონდ ეს თუ ესე გააკეთეთ, ეს არ მიადგე და სმა არ დაუწყოთ. ეს ლუდი კიდე გამოგვადგება. მანამდე 1 საათი, საათნახევარი ხორცი უნდა გაჩედეს, მოის კარგად ჩავძირო. ხორცი უნდა გაჩედეს ლუდში. რომ დაგემატებინა ცოტა. არა, არა. არ უნდა. ჩაძირული უნდა იყოს რა. აი ეს. კიდე ერთხელ ვიტყვი, თუ 3 ლიტრიანია, თავი მოუხურეთ რაღაცით. კაი. ეხლა ეს დავტოვოთ ბატონო დავით, ცეცხლი დავანთოთ, ტაფა გავამზადოთ და ისეთ საჭმელს გაიკეთებ, რომ იტყვი, ვა. აქშია. კაი არა. ვიცეკო? ხო, მოკლედ, ტოვებთ ეხლა მას ზუსტად საათნახევარი, 1 საათი საათნახევარი და მერე ვნახოთ რა იქნება. ბატონო დავით, საათნახევარი გავიდა. ხო ეგრეა, რაც ხორცი ჩავარაგეთ. ეხლა. ო! რა, ეს ფაროსანია, ეს შობელძაღლი. მაგან დაგუყვა. ნადო. რავი, ბიჭო, ყველაფერს მოედო. ხორცი გახდა აი ესეთი, აი. ლუდი ცოტა შეიწოვა და დააკლდა კიდევაც ამას. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ლუდის გამკეთებლება ჩემი აზრით მოყვარულემ არ დამგმა. ჩემი აზრით, რაც უფრო დიდი ხანი იქნება, მით უფრო უკეთესი იქნება. არა, რაღაცა უაზრო დიდი ხანიც არ ვარ. ელე 3-1 დღე არა რა. ნუ 2-3 საათი სულ ეყოფა რა. აჰა. გადმოვიღოთ ახლა ეს ა? იმედია ლუდის მოყვარულები არ გვაგინებენ. არა კაცო რა გვაგინებენ. მე თვითონ ლუდის მოყვარული ვარ. აა. რატო უნდა გვაგინებენ? აიცა, მომიცი ეგენი იქა. ცეცხლი გაკეთებ.